ტროიკებზე ფარებია ჩამქრალი, ხულიგნები მოძრაობენ მასებად, ძელისებს გაუფიქრ სტარტ ძრავები, ხვალ ეს ბაზარს ისა მეგობრებო, ფული მაქვს აქედან გასატანი. რა ფული? აი ეს ფული საცავში რო გიდებთ. დავაი, დროზე, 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 დროზე. არ მომკლავთ, არ მომკლავთ. არა ძმაო, მე არაფერს მსგავს არ ვაპირებ. უბრალოდ ეხა კამერებს ჩამოვიღებ, ერთი კამერა აქვს, მეორე აგერ, მოკვდი ძმა. კიდე არის სადმე კამერა? აფეთქდი ბიჭო. კამერები რატო არ ფუჭდება ძმა? აჰა, всё, ეს გაფუჭდა, კაია. ფეხებში ნუ მებლანდები ძმა. და აგერ კიდევ ერთი კამერა. ყველაფერს მოგცემთ, ყველაფერს მოგცემთ, ღიაა ძმაო ორი. ეს ღია არის? დავაი აბა ვნახოთ. რა არის ძმა ესა? არა! აა რაღაცა მექანიზმით ყოფილვარ მე ჩემოსული, არაა პრობლემა იმ მანქანაში ესეც იყო ხე ჩადებული ხო ხვდებით? გეხვეწები ძმაო, შვილი მყავს სახლში. ეს რა არის? ეს რატო უნდა დავაჭირო? აჰა, всё, წესით უკვე გაადნო თუ რა არის? ეს თო რას უშვება კარს? ძმა, ეს მალე მორჩება? არ ვიცი ძმაო, მძარცველში ხარ, მე რას მეკითხებითო? ნუ მეტლიკინები ეხა. აქ მგონი ამან გაჭედა ძმა. ძმო რა გავგძარცულო რა. აუ ერთი წამი ძმა, ამან გაჭედა თუ რას აკეთებს? გაიღე ძმა, კარი, ე! არა, რაღაცამ გაჭედა აშკარა თუ რა შვება ვერ გავიგე. აბა ეს დავასრულო აქ ძარცვა? არა, ამასაც ვერ ვესვრი. ამ კაცსაც ვერ ვესვრი, ხო ვერა. ძარცვა არ სრულდება. აი დასრულდა ძლივს, კიდე კაი არ გავედიტო. უფ. ან შეიძლება ვერ გააღო თუ ვერ გააღო? ეგ არის ძლივს, კიდე კაი არ გავედით და ხო არ ღადაობ. აი ძმა, აი ეს უკვე მესმის. ძმა, ძმა, დაიცადე რა დრილი. რა დრილი ძმა, ოქროები გიდევს აგერ, თორის რა უთხარი თორე იმენა. გიჟია ნახე ფრანკლინი. გვერდზე ოქროები უდევს და ნახე რეებს აკეთებს თო. თქვენ არ დაგავწევთ ვიდეოს ლაიქება და არხის გამოწერა აუცილებლად, რომ ამ არხზეც და ჩემს მეორე არხზე ყოველ დღე დაიდოს თითო ვიდეო და დღეში უკვე ორ ვიდეოზე ავედით. ძმა, რას აკეთებ თუ ამას რატო დრილავ? აჰა, რაღაც ავიღეთ. მოიცადე აბა ერთი. არა, ეს უეჭველი უნდა გავდრილოთ, ისე არ გამოვა. თან 10,000 ამოვიტანეთ მარტო, კაი რა. რაიონის ბანკში უფრო მეტი ფული იყო. და ეს? აჰა, ძლივს მივედით გოლდამდეც. დავაი, გავწიეთ გოლდი. აი ძმაო, ფული მესმის, მაგრამ იქიდან ალბათ უფრო მეტი ოქრო გავიტანეთ, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს. დავიღალე ძმა, ავედით მილიონზე უკვე, ამოვაგდით ჩემი მანქანის ფული. ო, სახუმარო აღარ არის უკვე, მილიონზე ავედით მართლა ოღონდ. მილიონი თითქმის. პროსტა მეტი აღარ მინდა რა, წავედი. არა, უეჭველი უნდა გავიტანოთ როგორც ჩანს დანარჩენებიც, რომ მისია შესრულდეს, მაგრამ შიგნით ფულია, ძმა, იმედი მაქვს იქაც არ შემიყვანს კიდე, რა დრო დაგვიდგა ფულის გატანა არ გვინდა ძმაო. მაგრამ ამ ყველაფერს ეხა Black Mamba-ის ეპიზოდში რო ვიღებდით, აი მანდ უკვე ძალიან გაგვიხარდებოდა, მაგრამ Black Mamba-ც ხო არ დაესის ისე ესეთ ამბავს, იმიტომ რამე მოვიფიქროთ მაგარი მანქანა შეკვრა და ერთ დღეს იმენა დავბომბოთ მთელი ქალაქი რა. სანამდე ვსდიოთ აქ ხალხს. დაწერეთ თქვენი აზრი კომენტარებში. ეგ არის 1,500,000 ხო? და ქეშიც ბიჭო? აუ ჩემი. ეხა ის უნდა გავხსნა. რა იყო დედასფიცავარ ბანკია თუ ის სახელმწიფო საცავი თო? გახსენი ფრანკლინ მიდი, შევედით და ესეც გავიტანეთ სააღორო. ერთი 3 მილიონი გავწიეთ ეხლა აქედან ჩვეულებრივად. ეს აღარ არის ძმა სახუმარო ნახე. ყოჩაღ ძმა, წავიდა 1,600,000 და პოლიცია ეხლა მოვიდა. კაი. ეხლა იწყება რაც იწყება. ოახ, ჩემი, ვა!